პირველი იანვრიდან ავტომობილების ტექ დათვალიერება იწყება. Პირველ ჯერზე ახალი რეგულაციები სატვირთო და იმ სამგზავრო ავტომობილებს შეეხება, რომლებსაც 8-ზე მეტი დასაჯდომი ადგილი აქვს. Მანქანა შემოწმდება. Მუხრუჭებზე, მანქანის სავალ ნაწილზე, საბურავებზე, მაშუქებზე, შასზე, მხედველობაზე, საჭის მექანიზმსა და გამონაბოლქვზე. Გადავანაწილეთ ავტომანქანები კატეგორიების მიხედვით, რადგან მოხდეს თითოეულ თვეზე შესაბამისი რაოდენობის ავტოსატრანსპორტო საშუალების გადანაწილება ცენტრების მიხედვით. ნებისმიერ ავტომობილს გააჩნია ტექნიკური პასპორტი. ტექნიკურ პასპორტში აღნიშნულია რეგისტრაციის თარიღი, თუ როდის არის ეს მანქანა რეგისტრირებული. შესაბამისად, ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელმა ამ თარიღამდე უზრუნველყოს თავისი მანქანის წარდგენა ტექნიკური ინსპექტირების ცენტრში. თუ აღსრულება იქნება სუსტი, პრაქტიკულად იგივე მდგომარეობას მივიღებთ, რაც დღეს გვაქვს. მთლიანი ავტოპარკის მხოლოდ 15% მიდის დღეს ტექნიკური ინსპექტირების ცენტრებში და ჩვენ ამის გამოსწორება გვინდა და იმედი გვაქვს ეს მოხდება მხოლოდ ძლიერი აღსრულების შედეგად.